Ministrul Uri Angari și Zarat Gina. Irakli Garebashvili თქმით, ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში ეკონომიკური ზრდა და ინფლაციის კონტროლი თვალშისაცემია. Მისივე განცხადებით, მას შემდეგ, რაც ივანიშვილის გუნდმა ხელისუფლება გადაიბარა, საფუძველი დემოკრატიზაციას, ევროპეიზაციას და სუვერენიტეტის მტკიცებას ჩაეყარა. Ქვეყნის მეთაური აქცენტირდა იმაზეც, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში გაიზარდა პედაგოგების, ექიმების ხელფასები, განხორციელდა ასობით პროექტი, აშენდა ელექტროსადგურები, გაორმაგდა განათლების მიმართულების დაფინანსება. Regionepsi შეიძინეს თანამედროვე ავტობუსები და სხვა. Ღარიბაშვილმა წლიური ანგარიშის წარდგენისას ისაუბრა აჭარაზეც. Ბიუჯეტი 2012 წელს იყო 8 მილიარდზე მეტი, დაახლოებით 8 მილიარდ 500 მილიონამდე. Გაისად იქნება 28 miliard 700 milioane. Acasă თითქმის გავასამაგეთ ბიუჯეტი. Ბოლო 11 წელიწადში. 20 მილიარდით გაიზარდა ჩვენი ქვეყნის მთლიანი ნაერთი ბიუჯეტი. Ბოლო 11 წელიწადში. Ეს არის კონკრეტული შედეგი, რომელზეც ჩვენ მოვახერხეთ ბოლო 2 წელი 10%-ზე მეტით გაგვეზარდა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა. Წელს 7%-ის პარალელში გვაქვს ეკონომიკური ზრდა, ინფლაციის სრული, ასე ვთქვათ, კონტროლი მოახერხეთ, შეიძლება ასე ითქვას, ინფლაცია სამიზნე მაჩვენებელს ქვემოთ არის, აჭარაზე მინდა მოგახსენოთ, საშუალო წლიურად 37,000 კვადრატული მეტრი შენობების შენებლობა დასრულდა 2013-2022 წლებში, რაც სამნახევარჯერ აღემატება 2006-2012 წლების საშუალო მაჩვენებას, მაშინ იყო 90,000 კვადრატული მეტრი. Dreptul este să amasetăsii.